ყოველი დილა გაზაფხულია, რადგან ასიგი არ არის გუში. ლექსი პირველად როდის დაწერა არ ახსოვს. ამბობს, რომ პოეზიაში მის პირველ ნაბიჯებს დედა ინიშნავდა. ჩემი არსებობის გამოხატვა ჩემთვის. ბორკილებს მაგალითად ამ ფენერად ვიცილებ ხერხ. ბორკილებიდან თავის დაღწევისა და ჩარჩოების მსხვრევის თავისებური მეთოდები აქვს. როგორც გითხრა, ამ საქმეში დაუსტატებელია და თავს ყოველთვის უპრობლემო დარტმევს. სწორედ ბესიკ ხარანაულის პოეზია იყო აი ის ჭეშმარიტი მხატვრული შემოქმედება, რომელიც ხარკს არ უხდიდა საბჭოთა ეპოქის ლიტერატურას. მისი ნაწარმოებები მრავალ ენაზეა ნათარგმნი. ლიტერატურულ წრეებში ბესიკ ხარანაულს ლექსის ნოვატორადაც მიიჩნევენ. საერთოდ ძალიან ძნელია პოეტისთვის თავისი აი საკუთარი პოეტური ცნობიერება რომ დაადგინოს. 20-ზე მეტი პოეტური კრებულის ავტორმა 50 წლის ნამუშევარს ერთ სქელტანიან წიგნში მოუყარა თავი. ბესიკ ხარანაულის ახალ კრებულში პოეტის 400-ზე მეტი ლექსია შესული. 1954-დან 2005-მდე შექმნილი ნაწარმოებები არის ამ წიგნში თავმოყრილი. პირველი ლექსი თებერვალის ჭალები, ძალიან ცნობილი ლექსი, რომელსაც შეიძლება ითქვას კითხვა ხარანაული და დამთავრებული ამბობის არიევნით პოემით. პოეტი, რომელიც დროს და ჟანრებს არ ცნობს, ამჟამად წიგნ კონცერტზე მუშაობს. მიაჩნია, რომ პოეზია კონცერტის გარეშე არ არსებობს. ბესიკ ხარანაულის ახალ წიგნს მკითხველი უახლოეს მომავალში იხილავს. არც ერთი კლუბით, არც ერთი გროშით, არც ერთი ღერით, არც ღონითა და არც აჭკუით, ერთი ცრემლით მეტი ვარ თქვენზე.